მოგესალმებით, მე ვარ გიგი მჟავანაძე, ვსწავლობ ქალაქ ოზურგეთის ნომერ მეორე საჯარო სკოლის მე-9 კლასში და ვერთვები სპორტულ წამოწყებაში გაავრცელე ქართული სპორტის ისტორია. მინდა მოვიწვიო ჩემი კლასელი ლექსო ქათამიძე. დღეს მინდა გესაუბროთ ქართველ ძიუდოისტზე შოთა ჩოჩიშვილზე. შოთა დაიბადა 1950 წლის 10 ივლისს ქარელის რაიონში. ქართველი ძიუდოისტი, საბჭოთა კავშირის სპორტის დამსახურებული ოსტატი და ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხის ორდენის კავალერი. ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი 1972 წელს და ბრინჯაოს პრიზიორი 1976 წელს. მსოფლიოს ბრინჯაოს პრიზიორი, ევროპის სამგზის ვერცხლის და ბრინჯაოს პრიზიორი, აგრეთვე საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის ორგზის მეორე და ორგზის მესამე პრიზიორი, საქართველოს ორგზის აბსოლუტური ფალავანი ქართულ ჭიდაობაში 1972 და 1977 წლებში. იყავი შემდეგი შენ ქართული სპორტის გავრცელება ახლა შენზეა.